საღამო მშვიდობისა, თქვენ უსმენთ ნამდვილ ისტორიებს. მე ვარ თეონა გეგელია. დღეს ვილაპარაკებთ ირანის და მისი ახლო აღმოსავლეთელი მეზობლების შესახებ. მადლობა ყველას, ვინც გვისმენს, აზიარებს და იწონებს ჩვენს გამოშვებებს. მადლობა ყველა ჩვენს გამომწერს და მათაც, ვინც დღეიდან შემოგვიერთდება. თქვენი მხარდაჭერა აუცილებელია ამ არხის არსებობისთვის და განვითარებისთვის. ახლო აღმოსავლეთი ეს არის ნამდვილი მრავალპოლარული სისტემა. აქ არ არსებობს არც ერთი უპირობო ჰეგემონი. ყველა ყველას უწყვეტად ეჩხუბება და ურიგდება, ეომება და უთანხმდება, აფორმებს და წყვეტს სტრატეგიულ და სიტუაციურ კავშირებს. ამერიკა, ისრაელი, ირანის ომმა ცხადია რეგიონის ყველა სხვა კონფლიქტი დაჩრდილა, მაგრამ ეს ვითარება დროებითია. დღევანდელ გამოშვებაში გიამბობთ ვინ ვისი მოკავშირეა და ვინ ვისი მტერია ახლო აღმოსავლეთში. 28 თებერვალს შეერთებულმა შტატებმა და ისრაელმა ირანს შეუტიეს და დაიწყეს დიდი ახალი ომი ახლო აღმოსავლეთში. ეს ომი რაღაც ფორმით რეგიონის ყველა ქვეყანას შეეხო. ვიდრე ეპიზოდის მთავარ თემაზე ვილაპარაკებთ, კიდევ ერთხელ მოკლედ შეგახსენებთ, რა უნდათ ამ ომის მონაწილე მხარეებს. ამერიკის და ისრაელის აზრით ირანი ცდილობს ბირთვული იარაღის მოპოვებას, რაც აკრძალულია ბირთვული იარაღის გაუვრცელებლობის შეთანხმებით. გარდა ამისა, მსგავსი იარაღი იქნება ძალიან საშიში ფუნდამენტალისტური და აგრესიული ირანული რეჟიმის ხელში, რომლის ღია ლოზუნგებიცაა სიკვდილი ამერიკას და სიკვდილი ისრაელს. ამიტომ ირანმა სრულად უნდა თქვას უარი ურანის გამდიდრებაზე. ირანული რეჟიმის აგრესიულობის გამო უნდა შეიზღუდოს მისი სარაკეტო პროგრამაც. მას არ უნდა ჰქონდეს რაკეტები, რომლებიც მიწვდება ევროპას და შეერთებულ შტატებს. რაკეტები, რომლებიც ისრაელს წვდება, თეირანს უკვე აქვს, მაგრამ მათი რაოდენობა რადიკალურად უნდა შემცირდეს. ირანი მხარს უჭერს გასამხედროებულ დაჯგუფებებს მთელ ახლო აღმოსავლეთში. პროქსების ეს ქსელი ემუქრება კანონიერ ხელისუფლებებს და ძირს უთხრის რეგიონულ სტაბილურობას. ის უნდა დაიშალოს. ეს არის ამერიკის და ისრაელის პოზიცია. ირანი კი ამტკიცებს, რომ მისი ბირთვული პროგრამა, რომელიც ურანის გამდიდრებასაც მოიცავს, სამშვიდობო ხასიათისაა, რომ ირანს აქვს უფლება ის ჰქონდეს, ხოლო მოთხოვნა, რომ პროგრამაზე უარი თქვას, მის სუვერენიტეტზე თავდასხმა, მისი განვითარების შეზღუდვა, მისი დამცირების მცდელობა, ასევე ორმაგი სტანდარტია. უკიდურეს შემთხვევაში, ირანი მზადაა აიღოს ვალდებულება, რომ გაამდიდრებს ურანს მხოლოდ 3,67%-მდე. სარაკეტო პროგრამა ირანს თავდაცვის უნარიანობის უზრუნველსაყოფად სჭირდება. ეს მისი უფლებაა და ამ საკითხის განხილვასაც კი არ აპირებს. თეირანის აზრით, შიიტური დაჯგუფებები არის არა პროქსების ქსელი, არამედ წინააღმდეგობის ღერძი, სიონიზმის და ამერიკული იმპერიალიზმის მიმართ. ირანი მათ არ მართავს, ისინი თეირანის მოკავშირეები არიან. ერთმორწმუნეების მხარდაჭერა, რომლებიც საკუთარი უფლებებისთვის იბრძვიან, რელიგიური ვალია, რისი განხილვაც ირანს ასევე მიუღებლად მიაჩნია. ეხლა ვინ ვის ემხრობა ამ ომში, რომელშიც უკვე ბევრი ქვეყანა ჩაება, ზოგი ირიბად, სხვები კი პირდაპირ. ომი ახლო აღმოსავლეთის თითქმის ყველა ქვეყანას შეეხო, მათ შორის კვიპროსსაც კი, რომელიც ევროკავშირის წევრია. კვიპროს ირანმა რამდენიმე რაკეტა დაუშინა, რადგან მის ტერიტორიაზე ბრიტანეთის სამხედრო ბაზებია. დიდმა ბრიტანეთმა კი მხარი დაუჭირა ამერიკელების და ისრაელელების ოპერაციას. კერძოდ გადასცა მათ საკუთარი ბაზები რეგიონში და მონაწილეობდა ირანის კონტრშეტევების მოგერიებაში. ომში ირიბით ჩართვის კიდევ ერთი მაგალითია სირია. იორდანიაში განთავსებულმა ამერიკულმა რაკეტსაწინააღმდეგო ელემენტებმა ჩამოაგდეს ირანული რაკეტა, რომელიც ისრაელისკენ მიფრინავდა. ფრაგმენტები ჩავარდა სირიის ქალაქ ელ-სუვაიდაში. დაიღუპა 4 ადამიანი. სპარსეთის ყურის მონარქიები, ქუვეითი, ბაჰრეინი, კატარი და არაბთა გაერთიანებული საამიროები ყველა ამერიკის მხარესაა, ზოგიერთი კი ისრაელსაც უჭერს მხარს. ყველა ამ ქვეყანაში არის ამერიკული სამხედრო ბაზები. უმსხვილესი ავიაბაზა ალ-უდეიდში კატარის ტერიტორიაზეა. ბაჰრეინში ამერიკის საზღვაო საჰაერო ძალების მეხუთე ფლოტის შტაბ-ბინაა. მისი პასუხისმგებლობის ზონაში შედის მთელი ინდოეთის ოკეანე, მათ შორის სპარსეთის ყურე.
სპარსეთის ყურის ქვეყნების ეკონომიკა კრიტიკულად არის დამოკიდებული ნავთობის და გაზის უწყვეტ მოპოვებაზე, ტანკერების და სხვა სავაჭრო ხომალდების გადაადგილებაზე, ბანკების მუშაობაზე, ლოგისტიკურ და სადაზღვევო კომპანიებზე, ასევე უცხოურ მუშახელზე, იქნებიან ესენი IT სპეციალისტები თუ მშენებლები. ამ ქვეყნების მდგრადობის მარაგი უმნიშვნელოა. სამხედრო თვალსაზრისით ისინი სრულად შეერთებულ შტატებზე არიან დამოკიდებულები, მაგრამ მათი საერთო პროამერიკელობა სულაც არ ნიშნავს იმას, რომ მათ აქვს ერთიანი პოზიციები საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში, მათ შორის ირანის კრიზისის მიმართ. კატარს ისლამურ სამყაროში ძალიან დიდი გავლენა აქვს. მისი მმართველი, ალტანის დინასტია, ძმები მუსლიმების მთავარ მფარველად ითვლება. მათიან ასევე ყველაზე პოპულარული არაბული მედია ტელეკომპანია ალ-ჯაზირა. შეიხი თამიმ ბინ ჰამადი აწარმოებს დამოუკიდებელ და ძალიან თავისებურ საგარეო პოლიტიკას. კერძოდ ის ბოლო წუთამდე ინარჩუნებდა კონტაქტებს ირანთან. ისრაელთან კი ძალიან რთულ ურთიერთობაშია. ოფიციალურად მას არ აღიარებს და თავშესაფარს აძლევს ტერორისტული ჰამასის პოლიტიკურ ხელმძღვანელობას. 2025 წლის სექტემბერში ისრაელმა ავიადარტყმა მიაყენა დოჰაში ამ ორგანიზაციის შტაბ-ბინას. არაბთა გაერთიანებული საამიროები მოჰამედ ბინ ზაიდ ალ-ნაჰაიანის ხელმძღვანელობით პირიქით ხაზგასმით ემტერება ნებისმიერ პოლიტიკურ ისლამიზმს. ამის გამო მას აქვს კონფლიქტური ურთიერთობა მეზობელ კატართან და საუდის არაბეთთან. ირანთან მისი ურთიერთობა დიდი ხანია დაძაბულია. საამიროები, როგორც რეგიონის ფინანსური ცენტრი, ამერიკული სასანქციო პოლიტიკის საკვანძო რგოლია. გარდა ამისა, ქვეყნებს დავა აქვთ ნავთობის საბადოებზე საზღვრისპირა წყლებში და სპარსეთის ყურის რამდენიმე უკაცრიელ კუნძულთან დაკავშირებით. ამასთანავე 2020 წლის აბრაამისეული შეთანხმების პერიოდიდან საამიროები ფაქტობრივად ისრაელის მთავარი რეგიონული მოკავშირეა. შეერთებული შტატების მხარესაა საუდის არაბეთიც. ეს ქვეყანა ირანის ტრადიციული რეგიონული მოწინააღმდეგეა. კონკურენციას რელიგიური საფუძველი აქვს. საუდის არაბეთი სუნიტური სამყაროს ლიდერია, ირანი კი შიიტურის. ქვეყნებს შორის ურთიერთობა ზოგჯერ აღწერენ როგორც ახლო აღმოსავლურ ცივ ომს. 2016 წელს კონფლიქტ საუდების ხელისუფლებას და ადგილობრივ შიიტურ თემს შორის მოჰყვა ის, რომ ირანმა გაწყვიტა ამ ქვეყანასთან დიპლომატიური ურთიერთობა. ჩინეთის შუამავლობით 2023 წელს ეს ურთიერთობა აღდგა, მაგრამ არ დამთბარა. თან საუდის არაბეთი და ირანი მეათე წელია, რაც პროქსი ომს აწარმოებენ იემენში. ირანი მხარს უჭერს ჰუსიტებს, რომლებიც შიიტები არიან, ხოლო საუდის არაბეთი მათთან დაპირისპირებულ კოალიციას, რომელიც შედგება სეკულარული და სუნიტური ისლამისტური ძალებისგან. ამასთანავე საუდის არაბეთი შეერთებული შტატების დიდი ხნის რეგიონული მოკავშირეა და მის ტერიტორიაზე არის ამერიკის რამდენიმე სამხედრო ბაზა. მაგრამ ჯერ კიდევ ომამდე საუდის ხელისუფლებამ არაერთხელ საჯაროდ განაცხადა, რომ არ მისცემდა ამერიკას ნებას გამოიყენოს მისი სივრცე ირანზე დარტყმებისთვის. როგორც ჩანს, ასეც ცდილობდა ის თავიდან აეცილებინა ირანის გარდაუვალი საპასუხო დარტყმა. თუმცა კულისებში საუდის არაბეთის პრინცი და ქვეყნის ფაქტობრივი მმართველი მუჰამად ბინ სალმანი ლობირებდა ამერიკელების შეტევას ირანზე ზუსტად ისეთივე ენთუზიაზმით, როგორითაც ისრაელის პრემიერ-მინისტრი ბენიამინ ნეთანიაჰუ. ამ ხრიგმა არ იმუშავა და საუდის არაბეთი ომის დაწყებიდანვე ირანის დარტყმების სამიზნეა, თავის სპარსეთის ყურელ მეზობლებთან ერთად. ერაყიც შეერთებულ შტატებს ემხრობა, მაგრამ ყველაზე ძალიან უნდა ის, რომ ეს ომი რაც შეიძლება მალე დასრულდეს. ერაყი განსაკუთრებით რთულ მდგომარეობაშია. ერთი მხრივ ის მთლიანობაში პროამერიკულად მიიჩნევა, მის ტერიტორიაზე რამდენიმე ამერიკული ბაზაა, მაგრამ მეორე მხრივ მისი მოსახლეობის დაახლოებით 60% შიიტია. მათი უმრავლესობა კი აღიარებს ირანელი აიათოლების სულიერ ავტორიტეტს. ამას ემატება ის, რომ ერაყის შეიარაღებული ძალები დიდწილად შედგება სახალხო მობილიზაციის ძალებისგან, ჰაშტ აშ-შაბაასგან. ესაა შეიარაღებული შიიტური დაჯგუფებების კოალიცია და მათგან ზოგიერთი ირანელების პროქსი ქსელში შედის. შედეგად ერაყი ორივე მხარისგან დარტყმის ქვეშაა. ისრაელი ურტყამს სახალხო მობილიზაციის ძალებს, ირანი ამერიკის ობიექტებს, ასევე ქურთების ავტონომიას ერაყის ჩრდილოეთით, რომელსაც ტრადიციულად მჭიდრო კავშირი აქვს შეერთებულ შტატებთან და ისრაელთან. თანაც ერაყი გეოგრაფიულადაც მდებარეობს ირანს და ისრაელს შორის. მის ცაზე მუდმივად დაფრინავენ სამხედრო თვითმფრინავები. მის მიწაზე კი პერიოდულად განადგურებული რაკეტების ფრაგმენტები ვარდება.
ამ ომში ერაყის სუბიექტი არ არის. მას არ აქვს გავლენის არანაირი ბერკეტი არც ერთ მხარეზე და ფაქტობრივად ბრძოლის ველად გადაიქცა. ომანი ნეიტრალიტეტს ინარჩუნებს. ის ერთადერთი არაბული ქვეყანაა, რომელსაც ირანთან ხანგრძლივი უწყვეტი მეგობრული ურთიერთობა აქვს. ეს იმით აიხსნება, რომ ომანი მტკიცედ ინარჩუნებს ნეიტრალიტეტს. ის მზადაა საქმე დაიჭიროს ყველასთან ისე, რომ განსაკუთრებით არავის დაუახლოვდეს, დაახლოებით შვეიცარიასავით. ამის გამო არც ირანი და არც მისი მოწინააღმდეგეები ომანს ხელს არ დიდებენ. ესა ახლო აღმოსავლეთის ერთადერთი ქვეყანა, სადაც არ არის უცხოური სამხედრო ბაზები. იმავდროულად, ომანი ტრადიციული შუამავალია ირანს და დასავლეთის ქვეყნებს შორის. მისი სულთნები და დიპლომატები გადამწყვეტ როლს ასრულებდნენ და ხშირად არასაჯაროდ მოლაპარაკებების ორგანიზებაში, რასაც მოჰყვა ირანის ბირთვული ხელშეკრულება 2015 წელს. ასევე 2025 და 2026 წლების მოლაპარაკებებში, რომლებიც წინ უძღოდა ამ ომს. დიდი ალბათობით, ომანი დღესაც ასრულებს კულისებში მომლაპარაკებლის როლს დაპირისპირებულ მხარეებს შორის. ლიბანი ისრაელისკენაა, მაგრამ ჰეზბოლა წინააღმდეგია. საქმე ის არის, რომ ლიბანში ორი ძალაა. ერთი ჰეზბოლა, ნომერ პირველი და მთავარი ირანული პროქსი, ისაა ტერორისტული ორგანიზაცია და იმავდროულად ძალიან ძლიერი პოლიტიკური მოძრაობა, რომელიც ლიბანელი შიიტების ინტერესებს წარმოადგენს. ისინი კი მოსახლეობის 30%-ია. მეორე მხრივ არის ლიბანის მთავრობა, რომელიც თვლის, რომ სახელმწიფოს მრავალწლიანი დისფუნქციურობა ჰეზბოლას დამსახურებაა და ცდილობს მის განიარაღებას, მაგრამ საკმარისი ძალა არ აქვს. ირანი სულ ცოტა ხნის წინ ჰეზბოლას ისრაელის შეკავების მნიშვნელოვან ბერკეტად მიიჩნევდა. თუკი ებრაული სახელმწიფო უტევდა ისლამურ რესპუბლიკას, ჰეზბოლა მომენტალურად იწყებდა ებრაული სახელმწიფოს შეტევას ჩრდილოეთიდან, მაგრამ 7 ოქტომბრის ომის დროს დაჯგუფება დასუსტდა. 2024 წლის შემოდგომაზე ისრაელმა მის წინააღმდეგ მასშტაბური ოპერაცია ჩაატარა, რაც მოიცავდა პეიჯერების აფეთქებას, თითქმის მთელი ხელმძღვანელობის ლიკვიდაციას და სახმელეთო ინტერვენციას. ლიბანის მთავრობა ფაქტობრივად გადაიქცა ისრაელის სიტუაციურ მოკავშირედ ჰეზბოლასთან ბრძოლაში. 2026 წლის თებერვალში ირანზე შეტევამდე ისრაელმა რამდენიმე დარტყმა მიაყენა ჰეზბოლას ობიექტებს ლიბანის სამხრეთით. გაანადგურა მისი შეიარაღების მარაგების ნაწილი და მოკლა მისი რამდენიმე მეთაური. შემდეგ ლიბანმა მიიღო გაფრთხილება, რომ თუკი ჰეზბოლა მოახლოებულ ომში ჩაერეოდა, ისრაელი არამხოლოდ მას დაარტყამდა, არამედ ქვეყნის სამოქალაქო ინფრასტრუქტურასაც, მათ შორის ბეირუთის აეროპორტს. ჰეზბოლა მაინც ჩაერია. 2 მარტის ღამით მან ისრაელის ჩრდილოეთ რაიონებს რაკეტებით შეუტია. პასუხად ისრაელის სამხედრო-საჰაერო ძალებმა დარტყმა მიაყენეს ჰეზბოლას პოზიციებს ლიბანის სამხრეთით და ბექაას ხეობაში, ქვეყნის აღმოსავლეთით, ასევე ბეირუთის შიიტურ რაიონში. ამას მოჰყვა ისრაელის არმიის სახმელეთო ოპერაციაც. ლიბანის არმია გაიწია, რომ ისრაელელებისთვის ჰეზბოლასთან ბრძოლის საშუალება მიეცა. დანარჩენი მსოფლიო პასიური ან აქტიური დამკვირვებლის როლშია. ევროკავშირი ტრადიციულად მოუწოდებს მხარეებს თავშეკავების და დეესკალაციისკენ. ამასთანავე საბერძნეთმა, მაგალითად კვიპროსის დასაცავად, თავისი ხომალდები გააგზავნა. იგივე გააკეთა ბრიტანეთმაც, რომელსაც კვიპროსზე 2 სამხედრო ბაზა აქვს. ევროპულ ქვეყნებს შორის ისევ არსებობს ძველი კონსენსუსი, რომ ირანი საშიში სახელმწიფოა და მასთან მოლაპარაკება შეუძლებელია. ამიტომ წუხილის საჯარო გამოხატვა, რომ საქმე ომამდე მივიდა, არ გადაზრდილა ამერიკის და ისრაელის როგორც აგრესორების დაგმობაში. მსგავსი სულისკვეთებით ილაპარაკეს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჟან-ნოელ ბარომ და გერმანიის კანცლერმა ფრიდრიხ მერცმა. იშვიათი გამონაკლისია ესპანეთი. მან არ გამოაყენებინა შეერთებულ შტატებს საკუთარი ბაზები ირანზე დარტყმისთვის და ღიად გააკრიტიკა ამერიკა-ისრაელის შეტევა. რუსეთმაც მკაცრად დაგმო თავის ძველ პარტნიორზე თავდასხმა, განსაკუთრებით ალი ხამენეის მოკლა, მაგრამ ამ აღშფოთებას პრაქტიკული ნაბიჯები არ მოჰყოლია და როგორც ჩანს არ მოჰყვება. პუტინი კვლავ უკრაინასთან ომზეა კონცენტრირებული. ირანის კიდევ ერთმა პარტნიორმა ჩინეთმა, რომელიც მისი ნავთობის ერთადერთი მყიდველია და ამით მისი შემოსავლების ერთადერთი გარე წყარო, ასევე დაგმო ამერიკის და ისრაელის მოქმედება. და მხოლოდ იმის მზადყოფნა გამოთქვა, რომ საფრანგეთთან ერთად დაეხმარება მხარეებს საკითხი პოლიტიკურად გადაწყვიტონ.
ომის კრიტიკოსებს შორისაა პაკისტანიც, რომელსაც ირანთან ისტორიულად რთული ურთიერთობა აქვს და ყავს დიდი შიიტური თემი. ამ თემმა უკვე მოაწყო ქუჩის არეულობები, რომელშიც 20 ადამიანი დაიღუპა. მაგრამ პაკისტანიც განცხადებით შემოიფარგლა და არანაირი ნაბიჯი არ გადაუდგამს. გამოდის, რომ ირანის დახმარებისთვის მზად არავინ არ არის. ამიტომ გადარჩენისთვის ისლამურმა რესპუბლიკამ მიმართა თაფლი ჭამია მაჩვის სტრატეგიას. ეს არის ცხოველი, რომელიც ცხოვრობს აფრიკაში, ინდოეთსა და არაბეთში. ცნობილია როგორც ყველაზე უშიშარი ცხოველი. ის ჩხუბში ებმება, მაშინაც კი თუ მოწინააღმდეგე თავიდანვე მასზე ძლიერია. კბენს და კაწრავს მას მთელი ძალით. მისი მიზანია არა გამარჯვება, არამედ მაქსიმალური ზიანის მიყენება მოწინააღმდეგისთვის, რომ მასთან საქმის დაჭერის სურვილი დაუკარგოს. თქვენ რა იცით რთული ახლო აღმოსავლური ურთიერთობების შესახებ? მოგწერეთ კომენტარებში. მანამდე კი ტრადიციულად გთხოვთ გამოიწეროთ ჩვენი არხი, მოიწონოთ ვიდეოები, თითქოს ძალიან დაგვეხმარებით. მე მომავალ გამოშვებამდე გემშვიდობები.